საღამო მშვიდობისა მეგობრებო, დიახ. მე მოვედი დღეს თქვენთან, იმიტომ რომ 19:45 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში და საქართველოს ეროვნულ არის ონლაინ პლატფორმებზე, დიახ, მორიგ გათამაშება იწყება მეგობრებო. ტექნოლოგიებში, როგორი გარღვევა გვაქვს და წლიდან წლამდე, დღიდან დღემდე, როგორ იცვლება ყველაფერი, ისტორიული ფაქტი, სწორედ დღევანდელ დღეს 30 წლის წინ მოხდა 1996 წელს ისტორიული საჭადრაკო მატჩი, მეგობრებო. მსოფლიო ჩემპიონმა გარი კასპაროვმა ითამაშა IBM-ის კომპიუტერ Deep Blue-სთან, გახსოვთ ხო ეს Deep Blue და წააგო გარიმ კომპიუტერთან და მე მგონი იმის შემდეგ ძალიან ბევრჯერ წააგო ადამიანმა კომპიუტერთან, იმედია რომ ასე არ იქნება სრულ და მთლად ტერმინატორის სცენარი არ განმეორდება. მოკლედ ასეთი მატჩი შედგა 30 წლის წინ მანქანასა და ადამიანს შორის და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ. ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2669 ტირაჟი 224000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 15000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიი. დღეს ორმაგი ლოტოს საღამოა. 3 2 1 ჩვენ დავიწყეთ. დავიწყეთ და სულ ცოტა ხანში ერთ საათში წამოგვეწევა რუსთავი 2-ზე 6.42-ის მორიგი გათამაშება. 688000 ლარზე მეტი ჯეკპოტია იქ მეგობრებო, ასე რომ იჩქარეთ ლოტო.ჯი გელოდებათ, უცებ შეიძინეთ დღევანდელი გათამაშების ბილეთი და 330000 ლარზე, 330000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია. ჩვენთან რა ხდება? პირველი ბურთი ვინ ხარ, როგორ ხარ? კარგად არის 26 და ჩამოგორდა 26 მეგობრებო. 26 არის პირველი ბურთი, ვნახოთ მეორე რა მოგორდა, ხო რვიანია რა, თავისთავად ეს ხომ არ შეგვეშლება და რვიანი. მეორე ბურთი 26-ის შემდეგ 8 გვაქვს მეგობრებო, ორი ბურთი უკვე არის, აბა თქვენთან იმედია არის ბილეთებში ერთიანიც. ხო, ერთიანი, კი ბატონო. იმიტომ რომ ერთიანიც არის დღევანდელ საბოლოო კომბინაციაში. ფაქტი, ჯიუტია თუ არსებობს ვიდეო მასალა. სამი ბურთი უკვე ცნობილია, მეოთხეს ველოდებით ახლა. ჯორდანი, კი ბატონო. და 23-მაც თქვა, მომენატრეთო და ჩამოგორდებიო, კი ბატონო, მეთქი მობრძანდი და აგერ რა და ლოტოტრონმაც არ აწყენინა. დღეს რა ხდება? ოქროს ბურთის გარეშე ვართ? კი ბატონო, ოქროს ბურთის გარეშე ვართ დღეს და სამიანმა დაასრულა 2679 ტირაჟის კომბინაცია გადავიმეოროთ ჩვენ ტრადიციულად წავიდა, აბა ჰე, 26, შემდეგ 8, შემდეგ 1, შემდეგ 23 და 3. 26, 8, 1, 23 და 3. შედეგებს ველოდებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ლოტო.ჯი საიტი უმაგრესი გართობის ამბავი გელოდებათ იქ და დღეს 6.42 რუსთავი 2-ზე ერთ საათში ჩვენი ონლაინ გათამაშება, რომელიც სულ რამოდენიმე წამში დამთავრდება, იქ გელოდებათ 688,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 330,000 ლარზე მეტი რეკორდსმენი მეორე კატეგორია. იჩქარეთ და ჩვენთან როგორ იჩქარით განვითარდება შედეგები, ამას სულ რამოდენიმე წამში ვიხილავთ. 899 ანეკდოტი გამახსენდა, 899 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა მესამე კატეგორიაში და 414 ლარიც წაიღო დღევანდელ საღამოში. კი ბატონო, ძალიან კარგი გილოცავთ. ყველას უფრო მეტ მოგებას გისურვებთ, ერთი ლარი და 224,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ აბა ხვალამდე.